მართლმადიდებლურმა სამყარომ ბარბარობის დღესასწაული და წმინდა იოანე დამასკელის ხსენების დღე იზეიმა. საღვთო ლიტურგია ახალციხის წმინდა მარინეს სახელობის ეკლესიაში დილის 10 საათზე დაიწყო. ტაძრის მღვდელმსახურებმა ლოცვის დასრულების შემდეგ მრევლს მიმართეს და დღესასწაულის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. მამა ნიკოლოზის თქმით, ორივე წმინდანი ქართველ ერს განსაკუთრებით უყვარს. გვეციოს ღირსი მამა იოანე დამასკელი წმინდა მოწამეებთან ერთად ბარბარესთან და იულიანასთან ერთად ულოცავ სრულიად საქართველოს, ულოცავ ახალციხის მოსახლეობას და ვისაც უყვარს ღმერთი და ვისაც უყვარს წმინდა ბარბარე არ მოგაკლოს მეუხება მათი ამით. ერთმანეთს გლოცავ და გაგახსოვთ. წმინდა ბარბარეს ყმათა კურნებისათვის, შვილიერებისათვის, მოულოდნელი, უზიარებელი სიკვდილისაგან დაცვისათვის ევედრებიან. იგი ბავშვთა მფარველია, სწორედ ამ დღესასწაულზე ტაძარში უამრავი ბავშვი იკრიბება. დღეს არის ყველაზე დიდი დღესასწაული, ერთ-ერთი წმინდა ბარბარეს დღესასწაული. ყველას მიულოცავ ამ დღესასწაულს მთელ საქართველოს და ვისაც ბარბარე ქვია. ეს არის ყველაზე წმინდანია და მოწამეობრივად აღსრულებული. წმინდა ბარბარე ბავშვების მფარველია და პირველ რიგში ბავშვებს მიულოცავ ამ დღესასწაულს და მერე წმინდა ბარბარეს მოსახელეებს. მერთმა სულიად საქართველოს გააძლიეროს. წმინდა დიდმოწამე ბარბარე მართლმადიდებლობისათვის მეოთხე საუკუნის დასაწყისში მმართველ მარკიანეს დროს ეწამა. იგი ფინიკიის ქალაქ ილიოპოლისში ცხოვრობდა და მდიდარი წარმართის ერთადერთი ქალიშვილი იყო. მისი მამა დიოსკორე კერპებს სცემდა თაყვანს. ქრისტიანად მონათulis შემდეგ ბარბარემ ღვთის წინაშე ქალწულობის აღთქმა დადო, რომ თავს ღმერთს შესწირავდა. ბარბარეს სრულმა დიოსკორე განარისხა. მან ქალიშვილი ქვეყნის მმართველ მარკიანესთან მიიყვანა, ბრალდებით რომ ქრისტიანებმა გადაიბირეს და წამებით სიკვდილის ღირსი იყო. ღვთისშემწეობითა და სიყვარულით წმინდა ბარბარემ არაერთი სატანჯველი დაითმინა. დღეს არის დღესასწაული წმინდა დიდმოწამე ბარბარეზე. ჩემს ქართველ ხალხს ულოცავ, რომ მისი მადლი მისი შეწევოდეს. ყველა პატარას მიულოცავ, გაიხარონ, მშვიდობიან ქვეყანაში ეცხოვრონ და ყველაფერი კარგი ქონებოდეთ, რაც კი უფლისგან იქნება მონიჭებული. ყველანაირი სიკეთე და სიხარულს ვუსურვებ ყველას აბსოლუტურად. წმინდა ბარბარეს თავი მისმა მამამ მოკვეთა, რისთვისაც დიოსკორე უფლისაგან ციდან გადმოსული ცეცხლით დაისაჯა. დაისაჯა მარკიანეთს, რომელსაც მეხი დაეცა. წმინდა ბარბარეს წმინდა ნაწილები ამჟამად კიევში, ვლადიმერის სახელობის საკათედრო ტაძარშია დასვენებული და მათგან მრავალი სასწაული აღესრულება.